სტუდენტობის პერიოდში 5 წლის განმავლობაში ვიცხოვრე აი საცხოვრებელში. ჩვენ ჩამოვედით 6 გოგო ერთად. მათგან 5-მა დაამთავრა, ჩემი ჩათვლით 1 სექტემბერში დაამთავრებს. სწავლას ჩააბარებს ეგეც სწავლა ალბათ. ოთახი არის 8 კაცერი ოთახი, მაგრამ დიდი. ერთმანეთზე გადავდივართ საწოლებით. ძალიან დიდი. მაგრამ ძალიან კარგად მახსენდება რა გადაღებული წლები. ძალიან ბევრი ისტორიები გვაკავშირებს ამასთან. მე თურქული ენა ლიტერატურაზე ვსწავლობ და ჩემი უნივერსიტეტი არის აქედან 2-3 გაჩერების იქით სტამბულის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ძალიან ახლოს იყო ჩვენთან. ამიტომ ამ სახლში ვარჩევით რომელიც ხოლმეს. ქართველები ყველა ცალცალკე ოთახში ცხოვრობდით, ანუ ერთად ცხოვრობის უფლება არ მოგვცეს. ჯერ ერთი ამაში კაი იყო ის, რომ გაგვიადულდება ერთობა ენის სწავლა, ჩვენ ყველანი ერთ ოთახში რომ მოთავსებული ყავით, თურქულს ვერ ვისწავლით, იმიტომ რომ ყოველთვის მოგვიწევდა ქართული ჩვენ ენაზე სწავლა. მერე აღმოჩნდით, რომ ეს ჩვენივეს კეთისთვის იყო გაკეთებული. თავიდან ძალიან გვიჭირდა, მაგრამ ხალხი იმდენად კარგია, იმდენად ჩვენგან დიდად განსხვავებულები არ არიან, რომ ძალიან ადვილად შევეჩვიეთ თავიდანვე. ყველა გვეხმარებოდა ქუჩაში, აბა სად გინდა, რანაირად გინდა, სად მიდიხარ. ენა არ ვიცოდით ფაქტიურად, რომ ჩამოვიდით. კი, რაღაც ვიცოდით, მაგრამ ისე კარგად არა. ჩვენი გაგვერკვია ყველაფერი, ამიტომ ხალხის სითბომ ძალიან მიიპყრო ჩვენი ყურადღება. ძალიან ბევრი მეგობარი გავიჩინეთ თურქი. ჩვენ შორის ძალიან რელიგიური არცერთი არ იყო, 5 მიყავთ 6-ნი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ასაკის გოგოებიც და ბიჭებიც ძალიან რელიგიურები არ არიან. ამიტომ ესეთი ძალიან კონტრასტული ისინი არ გვიგზნიათ, ძალიან განსხვავება არ გვიგზნიათ ჩვენ შორის. რა თქმა უნდა, გარეთ რო გახვალ, უფრო დიდი ასაკის ხალხი, ვინც უფრო მოწმუნეა და ვინც დახურულია მაგალითად ასე შემდეგ. გარედანაც რო ჩანს, რომ სხვა რელიგიის წარმომადგენელია, არის ქუნები, სადაც ძალიან აშკარად ჩანს, სად იმყოფები როგორ რელიგიის ქვეყანაში, მაგრამ საცხოვრებელში ჩვენი ხნის და უფრო პატარებიც ასაკის ადამიანებში დიდად არ იგრძნობა. მე თუ მკითხავ, აქ უფრო მეტი ეს არის არარელიგიური ხალხია, ვიდრე ჩვენთან, ჩვენი ასაკის გოგოებს და ბიჭებს შორის. თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ოჯახები უფრო მკაცრი ყავთ აქაურებს, მე ბევრად მეტად დამოკიდებულები არიან თავიანთ ოჯახებზე, ვიდრე ჩვენ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ 6-ნი ბევრად უფრო დამოკიდებულები ვიყავით იმ მეგობრებთან შედარებით, ვინც აქ გავიცარით, ვინც აქ ყავდა. უნივერსიტეტი დაამთავრე წელს მარტის თვეში. სამსახური მაშინ ვიშალე. დამთავრე აქ რო წამოვედი, მაგისტრატურა დამთავრე ახალი თურქული ენის განყოფილებით. ფოტოს ფემლადები და ერთი ვარ სამსახურში. ვმუშაობ გადაზიდვების კომპანიაში, უკვე დაახლოებით არის 5 თვე უკვე იქნება, ხო შესრულებული იქნება რა ვმუშაობ. როგორ ვიპოვე? არის საიტი, სადაც career.com-ი ქვია, სადაც CV-ს რამდენიმე ენაზე, ინგლისურად, თურქულად, და საიდანაც დაინტერესებული. და ნიშნა გაიზიმას პროფესიას და პოზიციას, რომელშიც შეგიძლია მუშაობა. რაც ვაკეთებ, საბუთებს, რაც საჭიროა გადაზიდვებისთვის, სერტიფიკატები, ინვოისები, ჩამონათვალი. ამ ეტაპზე უმაყოფილო არ ვარ. აი, ხა ჩაის დავისხამ, დავიდე და მივიდე, რომ და მომიდა და გავიდე უკვე. საათი არ მიკეთია, მაგრამ მაგვიანდება. ხალხაც ნორმალური მაქნიდენი, რომ შემიძლია ვიცხოვრო. დავიქირავო, ვიმგავრო, გავერთო. მე როგორც უცხოელმა, კი მაგრამ ადგილობრივებს რომ ვკითხავ მაგალითად. არც ის ადგილია სამსახურის პოვნა პროფესიით. შეიძლება სხვა პროფესიით იპოვა ნადურად, მაგრამ საკუთარი პროფესიით ისე რომ უცებ მოახდინო რეალიზება, აქაც ნელი არის. ადრე, სადღაც 4-5 წლის წინ უფრო ადვილი იყო, სანამ კრიზისი დაიწყებოდა.
მსოფლიოს კრიზისს რა თქმა უნდა წეცეთ შეეხო. იმით ადამიანს უნდა რა ვიცოდი რუსული ენა, ინგლისური და ანუ ეს უპირატესო მომხდა ადგილობრივებთან შედარებით. ამან განაპირობა ჩემი ადგილობრივ სამსახურში შევნა. მე უბრალოდ ხამეშია დაბრუნება საქართველოს 5-6 წელია. არ ყოფილა და არ ვიცი რა სიტუაცია სამსახურის შოვნის მხრივ. ჩემი და ამერი წელი უმუშევარია მაგალითად საქართველოში. ეს რო არ ყოფილიყო, შეიძლება თქვა ადვილად გადავიდეს ის რომ წავსვლიყავი საქართველოში, მაგრამ იყო ვიცი რომ ჩემი და წელი ამერი წელი უმუშევარია და მე ცნობ დაუბრუნე და არ მაქვს ის გარანტია რომ ექნება რაღაც სამსახური. ათიას ველოდე ესტამბოლიდან და ჩამოვიდეს. შეგულებას არით ერთი კვირით უნდა ჩამოსულიყო და ველოდები და ხო. ეს ჩემი ინიციატივა ნამდვილად არ ყოფილა, არც მინდოდა წასულიყო, იმიტომ რომ მამამისი აქეთ არისო და არ მინდოდა შორსასვლა. ეს იყო თავისი ინიციატივა და გააკეთა, რა თქმა უნდა, ყველაფერი ისე გამოვიდა როგორც უნდა თვითონ. კარგად გამოვიდა, მეც კმაყოფილია და თანაც კმაყოფილია. აი, ცუდი ის არის, რომ აი დაამთავრა და სამსახური აქ არ აქვს და ვერ ჩამოდის, ისე ვერ წელიწადი იქეთ უნდა დარჩეს. მაინც კმაყოფილია, თვითონ რო კმაყოფილია. ვის შეხვდე იმაში? გელა ნახე. ხო, მაგრამ და აქვს ხო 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 აი ხარო გამოვიარე ჩემშო გავისეინე მიგწვა ი ძალიან მომინატრა. ბევრი რაღაცა შეცვლილი არის, განახლებულია. თუნდაც აი ეს ძველი თბილისი, თუნდაც ის ხიდი ახალი რომელიც აშენებულა მე არ ნახავს მანამდე. მომეწონა, მაგრამ აი ალბათ იმ ადგილს არ უხდება. საბოლოო ჯამში ცუდი არ არის. ნუ რა უკეთესობას ხედავ და მიხარია რომ დადებითად განმოხდე ასე ვთქვათ. ну албат ве კიდე უფრო მეტის გაკეთება შეიძლება უფრო შეიძლება საინტერესო გავხადოთ ჩვენ ბავშვები რაღაც ძალიან ცუდ პერიოდს დაემთხვა აფხაზეთის ომი როცა მე სკოლამდე დამთავრებინან ოჯახშიც არ ქონდა кай პრობები ამიტომ ერთ პერიოდი დაკარგული მქონდა იმის მეტ რომ სადმე სხვაგან შევზავდი წასვლას და სწავლას კი არა საქართველოში კარგ უნივერსიტეტში სწავლულაც კი პრობლემა შეიძლება მუსიკალური სკოლა დავამთავრე თუმცა ჩემი მამამ და პატარებო მე შეფიქრობდი რომ გავყვებოდი ამ პროფესიას რომ ვიქნებოდი კარგი მუსიკოსი, პიანისტი, მაგრამ ძალიან ისეთ ნიჭერი არ აღმოჩნდი სამწუხაროდ. ნუ ალბათ მე მართლა ღმერთს უყვარდა ალბათ და ყველგან გამიმართა კარგი უნივერსიტეტში ჩავარე, კარგი განათლება მივიღე. რა თქმა უნდა, ბევრად უფრო მეტის გაკეთება შეიძლება, ბევრად უკეთეს პოზიციაზე შეიძლება იყოს ჩემი ასაკის ადამიანი, მაგრამ ეს არის ის, რაც მე ჩემით შევწელი, ანუ ყოველგვარი სხვისი დახმარების გარეშე. არასდროს არ დამეზარება, რომ სხვაგან წავიდე, სხვა ქვეყანაში, სხვა ადგილას ახალი რამე შევისწავლო. თუ მეკნება ამის შანსი, რა თქმა უნდა, ვწდი და გავაკეთებ. უკვე ყოფილი არ ვარ, მაგრამ არც საგოლე არ ვარ.